თავი მეხუთე. ეს არის ადამიანის შთამომავლობის წიგნი. ღმერთმა ადამიანი რომ შექმნა, ღვთის მსგავსად შექმნა იგი. მამაკაცად და დედაკაცად შექმნა ისინი. აკურთხა და სახელად ადამიანი უწოდა მათი შექმნის დღეს. ადამმა 130 წელი იცოცხლა და თავის მსგავსად და ხატად შეეძინა ძე, რომელსაც სახელად შეთი უწოდა. შეთის დაბადების შემდეგ ადამმა კიდევ 800 წელი იცოცხლა და შვა ძენი და ასულნი. ადამის სიცოცხლის დღეებმა სულ 930 წელიწადი შეადგინა და გარდაიცვალა. იცოცხლა შეთმა 105 წელი და შეეძინა ენოში. ენოშის დაბადების შემდეგ შეთმა კიდევ 807 წელი იცოცხლა და შვა ძენი და ასულნი. შეთის დღეებმა 912 წელიწადი შეადგინა და გარდაიცვალა. იცოცხლა ენოშმა 90 წელი და შვა კენანი. ენოშმა კენანის დაბადების შემდეგ 815 წელი იცოცხლა და შვა ძენი და ასულნი. ენოშის დღეებმა სულ 905 წელიწადი შეადგინა და გარდაიცვალა. იცოცხლა კენანმა 70 წელი და ეყოლა მაჰალალელი. კენანმა მაჰალალელის დაბადების შემდეგ 840 წელი იცოცხლა და შვა ძენი და ასულნი. კენანის დღეებმა სულ 910 წელიწადი შეადგინა და გარდაიცვალა. იცოცხლა მაჰალალელმა 65 წელი და შეეძინა იარედი. მაჰალალელმა იარედის დაბადების შემდეგ 830 წელი იცოცხლა და შვა ძენი და ასულნი. მაჰალალელის დღეებმა სულ 895 წელიწადი შეადგინა და გარდაიცვალა. იცოცხლა იარედმა 162 წელი და შვა ენოქი. იარედმა ენოქის დაბადების შემდეგ 800 წელი იცოცხლა და შვა ძენი და ასულნი. იარედის დღეებმა სულ 962 წელი შეადგინა და გარდაიცვალა. იცოცხლა ენოქმა 65 წელი და შვა მეთუშალახი. მეთუშალახის დაბადების შემდეგ ენოქი 300 წელი დადიოდა ღმერთთან და შვა ძენი და ასულნი. ენოქის დღეები სულ 365 წელიწადი იყო. ღმერთთან დადიოდა ენოქი და აღარსად იყო, რადგან ღმერთმა აიყვანა იგი. იცოცხლა მეთუშალახმა 187 წელი და შეეძინა ლამექი. მეთუშალახმა ლამექის დაბადების შემდეგ 782 წელიწადი იცოცხლა და შვა ძენი და ასულნი. მეთუშალახის დღეები 969 წელიწადი იყო და გარდაიცვალა. იცოცხლა ლამექმა 182 წელი და შვა ვაჟი. უწოდა მას სახელად ნოე და თქვა: ეს გვანუგეშებს ჩვენს შრომასა და ჯაფაში უფლის მიერ დაწყევლილ მიწაზე. ლამექმა ნოეს დაბადების შემდეგ 595 წელიწადი იცოცხლა და შვა ძენი და ასულნი. ლამექის დღეებმა 767 წელიწადი შეადგინა და გარდაიცვალა. ნოე 500 წლის იყო, როცა სამი ვაჟი, სემი, ქამი და იაფეთი შეეძინა.